TikTok-ზე იწერება ხოლმე ხშირად ეს კომენტარი. კომპლექსიანი იყო, 100%-ით ვიძახიო. კომპლექსიანი ვერ ყოფილიყო, ოპერაციას არ გაიკეთებდაო, 100%-ით კომპლექსები ქონდაო და თავს იჩვენებსო, რომ ვითომ კომპლექსები არ ქონდა, მაგრამ უეჭველი ვიცი რომ კომპლექსები ქონდა. რაღაცა ანუ ესეთი. ოპერაცია რახან გავიკეთე, გვიცის ოპერაცია? დგანან და აი კუჭი ეწვით, სული ეღუტუნებათ. და ამტკიცებენ, აი ყელს იჭრიან და მის ისე ამტკიცებენ, რომ კომპლექსიანი იყო. აღიარე, რომ კომპლექსები გქონდა, აღიარე, რომ კომპლექსების გამო გაიკეთე ოპერაცია. აი რა მუღამი აქვთ? ანუ არ მქონდა თქვა, ვიძახი და არ მიიჯერებ. და აი ლამის აი დამსვან სკამზე, განკითხვის სკამზე, ლამის დანადამადონ კისერზე ზოგიერთებმა, აღიარე, რომ კომპლექსები გქონდა, აღიარე, რომ გძულდა შენი სხეული მის რო იყავი, მაგიტო გაიკეთე ოპერაცია. აღიარე, თქვი, მაინც არ მჯერა შენ. აი ესეთ კომენტარებს წერენ. მე ანუ ვერ ვგებობ ამ ადამიანების მუღამი რა არის. არ მქონდა. რა ვქნა, არ მქონდა, მაგრამ ამას ვერ ინელებენ ალბათ, იმიტომ რომ თვითონ არიან კომპლექსიანები. აი ეს გინდა თუ არა თქვი რომ კომპლექსები გქონდა ვერ იტანე შენ და არ მძულდა ჩემი თავი მის უკანზე რო ვიყავ, მინდოდა უფრო გამხდარი რო ყოფილიყავ, მაგრამ არ მძულდა ჩემი თავი ისე პუტკუნაც და რა გავაკეთო, ანუ რატო არ ეს ესე დაუჯერებელი, ანუ ვერ გავიგე.